ადამიანი გადის მუდმივად კრიზისებს. კრიზისი რა არის, როგორც შესაძლებლობა თუ როგორც ორმო, საიდანაც ვეღარ ამოდის მერე. როგორ უნდა გადალახოს ეს კრიზისი ადამიანმა, ეს ალბათ ცალკე საუბრის თემაც არის, თუმცა პირდაპირ მიესადაგება ხანდაზმულობის კრიზისსაც. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ხანდაზმულობის ასაკზე ვსაუბრობთ ცხოვრების ამ პერიოდზე, რომელიც იწყება 60 წლიდან, გრძელდება 90 წლამდე და ცხოვრების ბოლომდე კიდევ, ხომ? ეს შესაძლებლობები, ასე ვთქვათ, არასოდეს არ ნელდება. ყოველთვის შეიძლება რაღაც საინტერესო მისთვის მოძებნოს ადამიანმა. სამშაბათს 20 საათზე ფსიქოლოგიის დოქტორი, ასოცირებული პროფესორი ლანა სულხანიშვილი სტუმრად გადაცემაში ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. ყველაზე მნიშვნელოვანი და ალბათ მთავარი, როდესაც არის ოჯახში მოხუცებული და როდესაც არის ტერმინალურ სტადიაში ადამიანი, მოხდეს მისი მიახლება უფალთან, რომ ეს მოხდეს, რა ვიცი, მოძღვრის ჩართულობით, მასთან საუბრით.